მოგესალმებით ყველას, მიხეილია თქვენთან ერთად და ჩემი არხია YouTube-ზე მიხეილი HD. შემოგვიერთდით, გააკეთეთ subscribe-ი, გაუზიარეთ მეგობრებსაც და თქვენ აღარ გამოგრჩებათ ახალი საინტერესო გაკვეთილები. დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ ესეთი ცალკეული სახის ნაკვთების ეგრეთ წოდებული ფოტომონტაჟი, ანუ როგორ შევუცვალოთ რამოდენიმე ფოტოდან, როგორ გადავიტანოთ მაგალითად თვალი, ცხვირი ან პირი ჩვენს რომელიმე ფოტოზე. აი როგორც ესე ვთქვათ, ან ესე, ეს იყო საწყისი ფოტო და ჩვენ გადმოვიტანეთ მისი თვალები. აი ამ გოგონას თვალები და ტუჩები, აი აქ, აი ამ ფოტოზე. და საბოლოოდ გამოგვივიდა აი ესეთი სულ სხვა ეგრეთ წოდებული ჰიბრიდი. მოდით დავშალოთ ეს ჩვენ წინა ლეიერები, ჩვენ ნამუშევარი, გაკეთებული ფოტო და დავიწყოთ ახლიდან. ესეც დავაბრუნოთ history, ესე. ეს არის ჩვენი საწყისი ფოტო. გვაქვს ესეთი სამი გოგონას ფოტო, სამი პორტრეტი და შევეცადოთ რომელიმეს თვალი გამოვიყენოთ, ტუჩი, ცხვირი და გადმოვიტანოთ აქ და შევუცვალოთ მას სახე. როგორ გავაკეთოთ? მოდით დავიწყოთ. მივაახლოვოთ ჩვენი ფოტო. აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ ყველა ფოტო უნდა იყოს აბსოლუტურად იგივე განზომილებაში, ანუ ასე ვთქვათ, აი ეს თუ პორტრეტია, ესეთი პორტრეტი, მაშინ ყველა ფოტო უნდა იყურებოდეს აი თქვათ ესე, ან გვერდულად, ან ნებისმიერ სხვა წინხედში, გვერდხედში, თუ ზედხედში, მაგრამ ამისათვის სამივე ფოტო უნდა იყოს აბსოლუტურად იდენტურ აი ესე პოზაში. მიხვდით ალბათ რასაც ვამბობ და მოდით დავიწყოთ. თქვათ, მოდით აი ამ გოგონას ჩავუსვათ აი ამ გოგოს თვალები. რა გავაკეთოთ ამისთვის? აუცილებლად თავირჩიეთ აი ეს ლასო თული, აი ესე. თუ თქვენთან თქვათ არ ჩანს, მაშინ აი აქ მაუსის ჩვეულებრივი მარცხენა, უпростоრად, დიახ, მარცხენა კლავიშის გაჩერებით, აი ესე გამოგვივა მენიუ და ავირჩიოთ აი ეს ლასო თული. მოდით ამოვჭრათ აი ეს თვალები, აი ესე მარტივი ხელის მოსმით და დავიმახსოვროთ ერთი რამ, ყოველთვის დავიტოვოთ საზღვრები, აი ესე ზუსტად არ მოვჭრათ არასოდეს რა ობიექტის თქვა თვალის გამოყენება გვინდა, არ მოვჭრათ ზუსტად აი ესე თვალზე, მოვჭრათ აი ესე, დავიტოვოთ საზღვრები და თქვენ ამას მიხვდებით, როდესაც ჩვენ გავაკეთებთ აი ამ ჩასმას. მე გამოვიყენებ წარბებიანად, აი ესე თვალებს და წარბებს ერთად გადმოვიტან, ამიტომ აი აქედანვე დავიწყებ მოჭრას, აი ესე. დავიტოვებ ზედმეტ ადგილებს, აი ასე. თქვათ. მოინიშნა. გავაკეთოთ კოპია კლავიატურაზე Ctrl+C-ს მეშვეობით, ან შევიდეთ edit-ში და ავირჩიოთ აი ეს copy, ანუ იგივე Ctrl+C. გადავიდეთ ჩვენს საწყის ფოტოზე, სადაც გვინდა ჩავსვათ ეს თვალები და კლავიატურაზე ავირჩიოთ Ctrl+V, ან იგივე paste, აი Ctrl+V. ჩაჯდა ჩვენი თვალი. როგორც ხედავთ, ის საკმაოდ დიდია და არ შეეფერება აი ამ ფოტოს. გამოგვივიდა რაღაც უცხოპლანეტელი, ამისათვის მოდით შევეცადოთ, დავაპატარავოთ და დავიყვანოთ იმავე ზომაზე, რა ზომისაც არის ჩვენი საწყისი ფოტო. კლავიატურაზე ავირჩიოთ Ctrl+T, აი ესე და Shift-ზე ხელის გაჩერებით, აი ესე პროპორციულად დავიწყოთ თვალის დაპატარავება.
მოდით პირველ რიგში გავაკეთოთ ეს თვალი, ეს ლეიერი გამჭვირვალე. ამისათვის აი ამ opacity-ს დავაკლოთ აი ესე, რათა დავინახოთ ჩვენი უკანა ლეიერი ემთხვევა თუ არა. წინა სურათის თვალს აი ესე ოდნავ დავიყვანოთ იმ დონეზე, რომ დავინახოთ. ოდნავ კიდევ დავაპატარავოთ, შევხედოთ. აი ესე გონით დაემთქვა უკვე. და შეგვიძლია დავაჭიროთ Enter-ს, აი ესე. ისევ მივცეთ opacity 100% და როგორც ხედავთ, ჩვენი თვალი ჩაჭდა ზომებში და უკვე შეგვიძლია ჩვენი გემოვნებისამებრ დავარეგულიროთ. აი ესე, თქვათ. თვალი ჩავსვით თავის ზომაში, თავის ადგილას და მოდით ახლა ჩავართოთ მასკინგის რეჟიმი. აი ესე. მონიშნული გვაქვს აუცილებლად ეს ლეიერი, ჩავართოთ მასკა და დავიწყოთ უკვე მისი დასმა და გადაყვანა საწყის ფოტოზე. მასკინგის რეჟიმში, როგორც ჩვენ წინა გაკვეთილებში არაერთხელ გვაქვს ნათქვამი, გამოიყენება შავი და თეთრი ფერი. ავირჩიოთ ფუნჯი. აი ესე, შავი ფერი საშლელივით გამოიყენება, ხოლო თეთრი ფერი აღადგენს ისევ საწყის მდგომარეობაზე. გადავიდეთ ისევ შავ ფერზე, აუცილებლად აი ეს flow დავაპატარავოთ, არ გქონდეს 100%-ზე, დავიყვანოთ აი ესე სადღაც 10-11-დან 12%-მდე და დავიწყოთ აი ესე ნელ-ნელა მისი საზღვრების მოშლა. შეგვიძლია ფუნჯი უფრო გავადიდოთ. ეს flow ოდნავ ისევ დავაპატარავოთ და ნელ-ნელა ესე დავიწყოთ ფოტოზე აი ესე დასმა. აი რატომ გითხარით, რომ ყოველთვის დავიჭიროთ ზედმეტი ადგილები, არ მოვჭრათ ზუსტად იმ ადგილას, რა ადგილის ჩასმაც მინდა. აი რაში გამოგვადგა ეს ზედმეტი ადგილი. აი ამ საზღვრების მოშლისას აუცილებლად დაგვიტოვებდა ან გადავიდოდა ძველი ფოტოს ლეიერზე, ანუ გამოგვიჩნდებოდა უკანა ფოტოს თვალი ან რაიმე სხვა ნაკვთი. აი მაგალითად, აი ესე თუ თქვენ ახლოს გვექნებოდა ძალიან მოჭრილი, ისევ შევხვდებოდით ძველ ფოტოს. გავუკეთოთ Ctrl-Z, undo და დავიწყოთ ისევ აი ესე ნელ-ნელა დამუშავება. მოვუშალოთ საზღვრები, აი ესე. აქაც მოვუშალოთ, აი ესე. თუ არ მოგვეწონება და ზედმეტად წავუშალოთ რაიმე ადგილი, ამისათვის ისევ გადავიყვანოთ ფერი შავიდან თეთრზე და ის აღადგენს ისე არასწორად მოშლილ ადგილებს. ესე წავშალოთ წვირთანაც, თვალთანაც. როგორც ხედავთ, ჩვენი ფოტო ჩაჯდა, მოშლილია საზღვრები. შევხედოთ, აი ეს იყო საწყისი, აი ესეა ამჟამინდელი ახალი თვალები და ეხლა როგორც ხედავთ, არ არის ჩამჯდარი ფერები წინა ფოტოს ფერებში. ამისათვის მოვნიშნოთ ისევ აი ეს ლეიერი, ჩვენი თვალის ლეიერი და კლავიატურაზე Ctrl-U-ს დაჭერით. გავხსნათ ესეთი hue saturation ფერთა კორექცია. ან შეგვიძლია იმავე მეთოდით, ანუ მაუსით და მენიუს გამოყენებით შევიდეთ image-ში, adjustment-ში და ავირჩიოთ hue saturation, აი Ctrl-U. მოვნიშნოთ, დავაჭიროთ და შევცვალოთ აი ეს hue სამოძრავებელი. აი ეს კურსორი, თუ შეიძლება კურსორი დავარქოთ ამას, შეხედეთ როგორ იცვლის ფერს და შევეცადოთ დავსვათ იმავე კანის ფერზე, რა ფერიც გქონდა ჩვენი ფოტო, აი ესე, დაახლოებით ალბათ. მეგონი ჩაჯდა ფერში. შეგვიძლია დავაკლოთ
ფერის სიხშირე, აი ასე. შეგვიძლია ეს კიდევ დავარეგულიროთ მაქსიმალურად. რეალურად რომ გამოგვივიდეს, აი ასე. მივცეთ OK-ს, ან კიდევ შეგვიძლია ოდნავ გავაღიავოთ, ან გავამუქოთ. აი ასე. მივცეთ OK-ს და მოდით კიდევ შევეცადოთ უფრო მეტად დავაკორექტიროთ ფერთა გამა. ამისათვის შეგვიძლია ისე მიმართოთ Ctrl B-ს, ან აქედანვე შევიდეთ adjustment-ში და ავირჩიოთ color balance, ანუ აი ეს Ctrl B. და დავიწყოთ ისევ ფერთა დარეგულირება. აი შეხედეთ როგორ ჩდება უკვე თავის ფერში. აი გავასწოროთ, მოვუმატოთ ოდნავ ლურჯო ფერი, ოდნავ აი ეს ფერი. გადავიდეთ ჩრდილებში. აი ესე. ალბათ ყვითელიც გამოგვადგება ამ შემთხვევაში. აი ესე. და მივცეთ OK-ს. მოდით შევხედოთ რა გამოგვივიდა. აი ეს იყო ჩვენი საწყისი ფოტო და აი ეს არის ჩვენი ახალი მიბმული თვალები. აი ესე. აი ესეთი გამოგვივიდა ახალი ჩასმული თვალები. მოდით შევეცადოთ ახლა ავირჩიოთ თქვათ ცხვირი ან ტუჩები. მოდით ჩავსვათ ახალი ცხვირი, აი ამავე გოგონასი. ისევ ავირჩიოთ აი ეს ლასო თული და მოვუჭროთ აი ესე, ისევ ზედმეტი ადგილების დატოვებით, აი ესე. გავუკეთეთ Ctrl C, copy, ან edit-ში copy, აი ესე. გადავიდეთ ჩვენს საწყის ფოტოზე და მივცეთ paste, ან Ctrl V, აი ესე. ცხვირი ჩაჯდა. ძალიან საშინელება გამოდის, თუ არ დავაპატარავეთ, ავირჩიოთ Ctrl T, აი ესე და Shift კლავიშზე ხელის გაჩერებით, ისევ აი ესე პროპორციულად დავიწყოთ მისი დაპატარავება. დავაკლოთ opacity, გავხადოთ გამჭვირვალე, რომ შევხედოთ საწყისი ფოტოს ცხვირს, დავსვათ იმავე ზომაზე, აი ესე. აი ასე, ალბათ. გავასწოროთ, ოდნავ დავაპატარავოთ. აი ასე. მივცეთ Enter-ი და ისევ გავზარდოთ opacity 100%-მდე და შევხედოთ რა გამოგვდის. აი ესე, დავწიოთ ოდნავ ცხვირი, შეგვიძლია კლავიატურის კურსორითაც აი ესე უკვე გავასწოროთ, დავარეგულიროთ. აი ასე. და მოდით დავიწყოთ ისევ მასკინგის რეჟიმში აი ამ საზღვრების მოშორება. ჩავურთოთ აი ეს მასკა, ავირჩიოთ ისევ ფუნჯი და დავიწყოთ აი ამ საზღვრების აი ესე მოშლა. აი ესე. გადავატაროთ ნელ-ნელა, არ ვიჩქაროთ. კიდევ ერთხელ თუ რაიმე შეგვეშალა, ან ზედმეტად აი ესე გადავატარეთ. შევცვლით თეთრ ფერზე და ისევ დაუბრუნებთ აი ამ საწყის პოზიციას. აი ესე. აი ისევ საზღვარი გაჩნდა. ისევ გადავიდეთ ჩავ ფერზე და დავიწყოთ აი ამ საზღვრების მოშლა. შევხედოთ როგორი იყო ადრე, აი ესეთი იყო ადრე ჩვენი ცხვირი და აი ესეთი გამოგვდის ამჟამად. მოდით გავასწოროთ ჩვენი ცხვირის პოზიცია. აი ესე. და ახლა ისევ შევეცადოთ ფოტოს ფერთა კორექცია. ანუ ჩვენი ცხვირი ამჟამად სხვა ფერია, არ ემთხვევა ძველ ფოტოს. აი შეხედეთ ძველი ფერი და მოდით ისევ Ctrl U-ს, ანუ Hue Saturation, აი ესე adjustment-ში, აი ეს ავირჩიოთ
მაგრამ აუცილებლად არ უნდა გქონდეს მონიშნული აი ეს მასკინგის რეჟიმი, ჩვენ უნდა მოვნიშნოთ აი ეს ლეიერი, აუცილებლად შევდივართ image-ში, adjustment-ში და hue saturation-ში. კვლავ დავიწყოთ ფერის კორექცია, აი ესე. დავსვათ სასურველ ფერზე. აი ასე, ალბათ. კვლავ მივცეთ OK და ისევ ავირჩიოთ image-ში, adjustment-ში color balance-ი. ესეც შევეცადოთ იმავე რეჟიმით, აი ესე გავასწოროთ. აი ასე. shadow ჭრილები ავირჩიოთ. გავუსწოროთ აი ეს ჭრილიც. ფერი მოყვითალო. highlights-შიც. პატარა კორექცია დაგჭირდება, აი ასე. და კონი მზად არის, შევხედოთ. აი ჩვენი ცხვირიც მზად არის. შევხედოთ როგორი იყო. აი ესე და აი ესე უმტკივნეულოდ დავსვით ახალი ცხვირი. გავუკეთეთ ახლა ამას. დაჯგუფება, ჩავსვათ აი ესე ერთ ფოლდერად და გავუთიშოთ ჩვენი ცხვირი და თვალები. აი ესეთი გქონდა ჩვენ საწყისი ფოტო და გამოგვივიდა საბოლოოდ აი ესეთი ძალიან ლამაზად დაჯდა. გამოგვივიდა საკმაოდ რეალური და შეუმჩნეველი ეგრეთ წოდებული ფოტომონტაჟი, ანუ აი ჩვენ საწყის ფოტოში ჩავსვით სრულიად ახალი აი ამ სურათის ცხვირი და თვალები. რა თქმა უნდა ჩვენ შეგვეძლო ესე ერთიანად მოგვენიშნა, ამოგვეჭრა, მაგრამ სპეციალურად მე ცალ-ცალკე გავაკეთე, რომ თვალსაჩინოებისათვის თქვენთვის ადვილი გასაგები ყოფილიყო. აი ესე ცალკეული დეტალების გადმოტანა. ავანთოთ აი ესე. შეხედეთ როგორ დაჯდა ჩვენი ახალი სახის ნაწილები, თვალები და ცხვირი. აი ესეთი იყო საწყისი ფოტო და ესეთი გამოგვივიდა ამჟამად. ჩემი აზრით ეს გაკვეთილი ძალიან საინტერესო იყო. მე იმედი მაქვს რომ ძალიან გამოგადგებათ. შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენსავე ფოტოებზე, გააოცოთ თქვენი მეგობრებიც და დაგველოდეთ შემდეგ საინტერესო გაკვეთილს. თქვენთან ერთად იყო მიხეილი HD ჩემი არქი YouTube-ზე. შემოგვიერთით, გააზიარეთ, გაუზიარეთ მეგობრებსაც, გააკეთეთ subscribe YouTube-ზე და თქვენ აღარ გამოგრჩევათ ახალი საინტერესო გაკვეთილები. დროებით. კარგად.